practiculat ის რისი გაკეთებაც ვერ შეძლოა შვანიამ ის წარმატებით შეასრულა ათო ჯორბენაძე პრაქტიკულად შვანიას უნდა და შევარდნეც მოქცევა იზოლაციაში რამეს ვერ შეძლო ჯორბენაძე მე შეძლო რას ნიშნავს შევარდნეც იზოლაციაში მოქცევა პრაქტიკულად რა პრაქტიკულად ინფორმაციის ერთადერთი წყარო უნდა ყოფილიყო ჯორბენაძე ჯორბენაძემ კი შეძლო პრაქტიკულად შეძლო ის და შევარდნაძე რანაირად რანაირად ეგუებოდა იმას რომ ერთი ადამიანისგან მისდიოდა ინფორმაციას თითქმის ცხოვრება სხვანაირად იყო ის არასოდეს ენდობოდა ერთ ადამიანს არასოდეს ენდობოდა ერთი ადამიანის ნათქვამს ის ყოველთვის გადაამოწმებდა ამას სხვა სხვებთან და ამის შემდეგ გამოგობდა გადაწყვეტილებას მაგრამ ეს უკვე შეიძლება დაღლილობის ფაქტორის მოქმედებდა შეიძლება უკვე ასაკის ფაქტორის მოქმედებდა გამოფიტულობის ფაქტორიც მოქმედებდა და ამიტომაც უკვე როგორი იყო იცით აი მახსოვს აი იყო ბოლო პერიოდი როდესაც შევდიოდი ველაპარაკებოდი ველაპარაკებოდი რეალობას რაც არის მაგრამ მე არ ჩემი პრობლემა რა იყო რომ ყოველთვის ველაპარაკებოდი სიმართლეს რაც არის რეალობა და ეს ამ ტიპებს რამდენად არ მოსწონდათ ეს იმიტომ ეს მათი სიმართლე ასე ვთქვათ სულ სხვა იყო და რეალური სიმართლე სხვა იყო ამიტომაც იყო დაპირისპირება ჟვანია სააკაშვილსა და ჩემშორის რა უკვე ადამიანს ეტყობოდა რომ არ სიამოვნებდა ამ სიმართლის მოსმენა და ჯორბენაძის შეცდომა რა იყო მაშინ გამოდის რომ შეცდომა ჯორბენაძე მათ დაუშვა რა იყო ის შეცდომა რამაც ამ გუნდის დამარცხებაზე არ დაუშვია იმიტომ რომ მაშინ იცი როგორ არის შენ ჯორბენაძე უნდა მოიწვიო, იმიტომ მე რაღაცები ვიცი, მაგრამ ჯორბენაძემ აუცილებლად და მოიწვიო ვიცი. აი რატო გააკეთა ის რაც გააკეთა. რაც გულისხმობთ. პრაქტიკულად პრაქტიკულად მოელაპარაკა სააკაშვილს რა. შეთანხმდნენ. შევარდნაძის ზურს უკან? კი. საინტერესო ვერსია. არა, ვერსია არ არის ფაქტია. არავისთვის არ ყოფილა დამალული რომ ხვდებოდნენ ერთმანეთს და ლაპარაკობდნენ. ერთ-ერთი მათი მოლაპარაკების თემა იყო რომ მე უნდა გადავეყენებინე პრეზიდენტის თანაშენცის მდგომარე თანამდებობიდან. ერთ-ერთი თემა სააკაშვილსა და ჯორბენაძის შეთანხმების იყო რომ მე უნდა გადავეყენებინე და რატო იყო ეს ინტერესი სააკაშვილის ასეთ? ეს იმიტომ რომ მე ძალიან სერიოზულად მშვიდი ხელს მომთ. შეიძლება კიდე შევარდნაძის პერიოდში არსებობს პერიოდში. კი.